მოგესალმებით მეგობრებო, მოგიგეთხავთ ყველას დიდი დიდი სიყვარულით, კოფე უკვე მოვიდუღეთ თქვენთან ერთად. დავლევ და თან უნდა გითხრათ ახალი ამბები. ჯერ პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ძალიან მაგარი ამინდია. ცხელა ზაფხულია, ვაიმე, აი ეს რომ მაცვი ახლა ამაში ის მცხელა, 26 გრადუსია გამოცხადებული დღეს. დღეს არის შაბათი. მერე კიდე უფრო იმატებს, რა თქმა უნდა, კვირასაც კარგი ამინდია და ორ შაბათს არის 30 გრადუსი გამოცხადებული. ხო, ეხლა როგორც წინა ვიდეოში გითხარით, დღეს შაბათს უნდა გასულიყავი დასვენების დღეზე და მენახა ის ახალი სამსახური. ის მაღალანაზღაურებადი სამსახური, ასე ვთქვა. ეხლა რა ხდება? გუშინ გავემზადე, მოვწესრიგდი, უკვე დასვენების დღეს, ანუ შაბათს უნდა გავიდე დასვენების დღესე თქო. მივწერე ამის უფროსი ბიჭი უნდა დარჩენილიყო, იმიტომ რომ კვირას მე ვერ გავიდოდი, კვირას რაღაც არჩევნები აქვს და რომ მივწერე ხო შაბათს, ანუ ხვალე გავდივარ მეთქი რა დასვენების დღეზე და ამა და ამ დროს მოდი თქო, ამ დროს გავატკ. მერე მომწერა ამისმა ბიჭმა, რომ ისო მე მაშინა უფრო გითხარიო, რომ ორ შაბათს გადიო. შევე კვირის მაგივრად გადიო, ორ შაბათს გამოიყენე დასვენების დღეო და აი გადავხედე მერე ის მოწერილებს და მართლა ორ შაბათი უთქვია. და იმდენად ამ სამსახურის გადამკიდი, აი იმდენად ფიქრებში ვიყავი, იმდენად ფიქრობდი, ხო გეუბნებით ორი დღე ის, აი თავი მტკიო და აი ამის იქით ჩემი არ იყო ეს თავი ამ სამსახურის გადამკიდი. რო ადვილი საქმე არ არის ახლა, ხო? რო აიწეწო, დაიწეწო, დატოვე ეს ყველაფერი და წახვიდე ახლა, მართ არის მაღალი ანაზღაურებადი სამსახურია, მაგრამ რა ვიცი მე ახლა, კი გითხრეს დეტალურად, კი მითხრეს ეს ყველაფერი რაღაცა, მაგრამ მე რა ვიცი იქ რა სიტუაცია დამხდება, ხო არ ვიცი. თან ეს პლუს ეს უმუშევის დასვენების გარეშე მუშაობა ეს მოხუცის ასე ვთქვათ უძილობა, მართლა მაფიქრებდა რა. ადვილი გადასაწყვეტი არ არის, უასია. შეიძლება ახლა კი ყველაფერი კარგად მოგიქარგო რაღაცა, დაიწყო მუშაობა და სულ სხვა რაღაცა პრობლემას წააწყდა მე დროთა განმავლობაში. ნუ იმდენად გადამქართულდა ხო, იმდენად ვეღარ მივაქციე ყურადღება, ანუ მეგონა შაბათს უნდა გავსულიყავი და თურმე ორ შაბათი უთქვია. ხოლო ამიტომ ვერ გავედი დღეს. გავალ ორ შაბათს, ანუ დღეს მაგივრად გავალ ორ შაბათს. მაგრამ რადგანაც ახლა ამ კვირაში მე საერთოდ დასვენებაზე არ გავდივარ, მომდევნო კვირაში ახლა ორ შაბათს ხო გავალ, მე კვირას გავალ, კვირაში ორჯერ მომიწევს გასვლა. ძალიანაც კარგი. თან კარგი ამინდები დაემთხვა და ცოტა გულს გადავაყოლებ, გამოვეთშები ცოტა ხანი ამ ყველაფერს. ეხლა შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, რომ აი მე სამსახური რო უნდა გასულიყავი და რო უნდა გენახა მე, ეხლა ამ სამსახურთან დაკავშირებით კეთო. ოთხ შაბათს ხო ველაპარაკე მე იმ პატრონს მოხუცებებს ბიც ველაპარაკე. და ოთხ შაბათს რო ველაპარაკე, მითხრა რომ ხუთ შაბათამდე საღამომდეო მოიფიქრეო, გადაწყვიტეო რა, აბა რა მეც მოიფიქრება ხო, მითხრა ესე. Ну, კარგი, ახლა რაღაცა დავემშვიდობეთ და ხუთ შაბათს საღამოთი მართლაც მირეკავს დამსაქმებელი. დამსაქმებელი არის მამაკაც. ხო და ამა მირეკავს ისო როგორი იმას ხენი რა გადაწყვეტი, აბა რა მოიფიქრეო. ხო და ესე რაღაცა ძალიან ისე იმითი, აი მეთქი ძალიან მინდა ეს სამსახური, იმიტომ რომ მართლა კარგი ხელფასია, მაგრამ ძალიან მიჭირს გადაწყვეტილების მიღება. ხო და აი რა მაგალითად რაზე ფიქრებ, რა ფიქრობ, რატო გიჭირსო გადაწყვეტილების მიღება და რატო მეთქი და ეს დასვენების გარეშე მუშაობა. ეხა თვეში ერთხელ ისიც არასრული დღე, ეხა უცბად უნდა გაიგინო 2-3 საათით შემოხვიდე და პლუს მეთქი ეს მუხუც რო არ ზინავს და თან შეგნებულად რო ძილის სამას არ ასმევენ. აი ეს მაფიქრებს თქო რა. ამის თქმა იყო და ეს დამსაქმებელი რო ახტა და შემოპროწიალდა ტელეფონში, ჩოვლებრივი ნომრით მირეკავდა. დედა ხახო ისეთი სიტყვები მაკადრა. ანუ გაშტერებული დავჭი, ვერაფერი ვერ უთხარი. ხო გითხრაო იმანო იმ პატრონს მეუბნევა, მოკლედაო
ერთი ადგილიდან გესმისო შენაო წამილი ერთი ახლა არ დავასახელებ ერთი ადგილიდან გესმისო შენაო 14 წელიაო რაო აკახარო და თურქული რა ვქნაო არ გესმისო ხო გითხრაო გასაგებათო რომ თუ ნახაო ვინმესო მომლევსო გადაუხდიო ფულსა და გახვალო შენ დასვენების დღეზე ჩვეულებრივად არადა წინა პირველად როცა დამირეკა ხო მაგრამ მითხრა ორ კვირაში ერთხელ გახვალო და ორ კვირაში ერთხელ თუ გავიდოდი მე მაწყობდა ესე და მერე შეცვალეს უკვე პატრონს რომ ვესაუბრე ხო პატრონმა თქვა რომ მე არანაირ თ არ მაქვს საშუალება ვიღაცა დავტოვო და თვეში ერთხელ ვარ თვეში ერთხელ კი არა საერთოდ არ გამოიყენო რა და თვეში ერთხელ ესე ვიღაცა ვიღაცას თუ ვნახავ ამ შემთხვევაში თვეში ერთხელ გავიდოდი დასვენების დღეზე ხო და ეს დამსაქმებელი მარტო ამ სიტყვას არ დაჯერდა ერთი ადგილიდან გესმისო ვერ გაიგეო თურქული რაო არ გესმისო ამდენი წელი აქ ახარო ამ სიტყვას არ დაჯერდა ხალხო კიდე ისეთი ბინძური სიტყვები მაკადრა რომ შოქში ვიყავი მე რო ძილის რო ამბობო აი ძილის სამოსო არ აძლევენო ხო გითხრაო იმანოო რომ ძილის სამოსო ჩვენ იმიტომ არ ვაძლევთ რომ არ არისო საჭირო იმიტომ რომ ძინავსო რა ძინავს მეთქი მე ვთხარ ჯერ ერთი როგორ მელაპარაკები ეს კი უთხარი ეგ რა ლაპარაკი რანაირად მელაპარაკები მეთქი მეორეც ის მეთქი რომ მითხარო ხან ძინავს ხან არ ძინავს და მე რა ვიცი ის ხან ძინავს ხან არ ძინავს მე რა ვიცი, იქნებ 2 დღე, 3 დღე ზედიზედ არ ზინავს, იქნებ მე რა მაგას ვერ გაიგებ, ხო ასია. ხო და რაღაცნაირად იცით რა არის, იმ წუთას ვერ მივაქციე, არ მივაქციე ყურადღება ის რა შეურაცხყოფაც მომაკენე. ხო და მე ვთხარი, მე ნახვის გარეშე თუ არ ნახე სამსახურ, ანუ უნდა და ხუთშაბათ საღამოთი რომ დამირეკა, უნდა და რომ პარასკევს გავსულიყავი, მე ნახა და მაშინ უნდა უარი აღარ უნდა მეთქვა, ანუ უნდა დამეწყო მუშაობა და მე ვუთხარი რომ შაბათს მეთქი დასვენების დღეზე ხა მეგონა რომ შაბათს გავიდოდი. შაბათს მეთქი დასვენების დღეზე გამოვდივარ და მოვალ ნახავ კაცოს თუ არ ნახე მიჭირს მეთქი გადაწყვეტილების მიღება ადვილი საქმე არ არის ხო ერთია რომ ესე გელაპარაკა და ისა აგიხსნა ყველაფერი მაგრამ თუ ჩემი თვალით არ ნახე რა სიტუაცია მეთქი ვერ მივიღებ გადაწყვეტილებას. აიო დრო არ აქვთო იქაო ვინც მუშაობსო კვირას მიდისო და ეტყობა წიხ საჭერდა ის ვინც მუშაობს და ჩქარაჩქარა პაჟარი გაუჩნდა თამათ რომ ვიღაცა ნახონ და შეტენონ რასაც ქვია იმ სამსახურში. ისო მიდისო პრობლემა არ არისო მაგრამ აი ის ვინც მუშაობსო ის რომ მიდისო მაგიტომაო დრო არ აქვთო რომ უნდათო რომ ისო სტრაფად მიიღო გადაწყვეტილება. მე ვთქარ მე ესე უცბად გადაწყვეტილებას, ესე ბრმად გადაწყვეტილებას ვერ მივიღებ და თუ გაწყობთ მეთქი შაბათს მოვიდე და ნახო და იმის მიხედვით მიიღო გადაწყვეტილება, ხო თუ არა და ნუ რა ვქნა მეთქი ახლა რა უყო, მაშინ სხვა იმას ქენით თქო. სხვა გაუშვით თქო რა. Ну ხო, кай. შევთანხმდით იმაზე რომ მე შაბათს უნდა გავსულიყავი. და მე ნახა სამსახური დილიდან რომ გავიდოდი პირდაპირ წავიდოდი სამსახურის სანახავად. და მაგ ყველაფრის მერე ანუ ეს შეურაცხყოფა რომ მომაყენდა ესე რაღაცა უხეშად უზრდელურად რომ ელაპარაკა ხო. მე რომ შევთანხმდით აი კიბადო შაბათს გამოვალ ხო რაღაცა მე ისე ჩვეულებრივად რაღაცა ესე აფერისტულად ისე რაღაცა ისინი ელაპარაკი გაუშვა და იმ წუთას მართლა გეუბნებით, არ ვიცი ახლა რა დამემართა, ვერ გეტყვით, იმდენად დაბნეული, ანუ იმდენად ტვინი მქონდა არეული, სულ იმ სამსახურზე ფიქრობდი. იქ იმაზე ვიყავი კონცენტრირებული, ანუ ვერც იმას მივაქციე ყურადღება, რომ მე თურმე ამან ორ შაბათისთვის მითხრა დასვენებაზე გასვლა და ვერც იმას მივაქციე, ანუ ვერ გადავხარ შე ის, რომ როგორ მელაპარაკა და რომ გავუთი შე მერე ბებო რომ დავაწვინე რაღაცა და მეც დავწექი ლოგიში, ვაიმე, არ მასვენებს ეს. ფიქრობ იმაზე, ეს როგორ მაკადა. 14 წელია მე აქ მუშაობ, ხალხო თურქეთში მუშაობ. დამსაქმებლებთანაც ხო დაუსაქმები ვარ, მოლაპარაკებებიც მქონია ესე პატრონებთან. მე ესეთი დამსაქმებელმა რომ ესე შეურაცხყოფა მომატენოს, მე ესეთი შემთხვევა არ მქონდა. პირიქით და მოკლედ იმდენად უკვე რომ დავწნარდი, დავშვიდიდი და რაღაცა გადავხარშე კარგად გონებაში ეს ყველაფერი მივწერე WhatsApp-ში მესიჯი. იმის გამო მეთქვი რომ თქვენ მომაყენეთ შეურაცხყოფა და მე ერთი ადგილიდან ფიქრობ თურმე და
კიდე რაღაცა სიტყვები რომ მითხრა, ის ინც მიუწერო, რომ ეს ესია მეთქი, ხო? მე ამის გამო უარს ვამბობ თქვენს ნაპოვნ სამსახურზე, თქვენი დასაქმება არ მჭირდება მეთქი. თქვენთან მე საქმე აღარაფერი აღარ დამრჩენია, თქო. და მიზეზიც უთხარი მეთქი იმ პატრონს, რა მიზეზითაც ვამბობ უარს. იმედია ეტყვით მეთქი მაგ მიზეზს, რას ეტყოდა? Kurdgalı bir yarayan, sakme sakme zor, umid gibi kurdgalı bir yarayan. Karga ikne bu darom, me da merek ayın patronistus, me tüytan da metkva. Mizesi magram. Armin de ubrold, haut ki varit, havi havit ki o. Win migdiya. Mondis merep asuhin, roi saum. Şeli sakme saum, şeli tiyo. Rogur çansu dana khuara gako, imisa o, vins, visat siketeon da o, şeli tüysa o da. იყავიო შენო მაგ ხელფასო იტილავიო შენო მაგას იმსახურებ. აი ესეთ კი პასუხი მომწერა და ვაგზავნი მერე მე საპასუხოთ მესიჯს. თქვენ მეთქი პირველ რიგში ლაპარაკი ისწავლეთ. როგორ უნდა ელაპარაკოთ მომშავებს მეთქი, მაგრამ თქვენ როგორც ავატყობ ჩვენ ადამიანებად არ გვთulit. ხო და მე თქვენი გაკეთება მე 14 წელი აქვს მეთქი და ასე თქვენსავით არცერთ დამსაქმებელს შეურაცხყოფ არ მოუყენებია მეთქი და როგორ ჩანს მეთქი ჩვენ მომუშავებს ადამიანებად არ გვთulit და შენ თქვენი ესეთი გაკეთებული სიკეთე მეთქი საერთოდ არ მჭირდება და გაუგზავნე ეს მისიჯი მაგრამ არ მიუვიდა იმიტომ რომ მიმბლოკა ანუ თავიდან მე რომ მივწერე და პასუხი თვითონ ხომ მომწერა მაშინვე მიმბლოკა და ეს მე მეორეთი რომ მივწერე მე უკვე აღარ წაიკითხა, იმიტომ რომ მიბლოკილი ვიყავ. აი ასე მოხდა მეგობრებო, ამიტომ განვასხადე უარ. ეხლა იცით რა არის, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი მე რა მოხდა და არ უნდა გეთქვა უარი და მე სხვანაირი ტიპი ვარ. ეს არც სიამაყეა და არც რაღაცა ისეთი დიდი წარმოდგენა მაქვს ჩემთვის. არა, ჩემი თავმოყვარეობა გამაჩნია. მე აქ რადგანაც ფულის საშონ თან იცით რა არის რა ვაქაო ფულის საშონ ხო ფულის საშონელა თახართ ვაქაო ჩამოსულიო რა არის მოსაფიქრებელიო მანდ მე რახანს ფულის საშონელად ვარ აქ ჩამოსული ეს იმას არ ნიშნავს რომ თავზე დამაჯდე და ასეთი შეურაცხყოფა მომაყენო მაგრამ როგორ ჩანს ეს ადამიანი არის უზრდელი თავხედი როგორ ჩანს ვიღაც ვიღაცეებთან გაზდის მსგავსი ლაპარაკი მაგრამ მე ასეთ რამის არ მოვითმედა. არც მაგისი დასაქმება მინდა და არც მაგისი მაღალანაზღაურება და სამსახური მინდა. მე ჩემი თავმოყვარეობა გამაჩნია. ვიღაცამ შეიძლება მოითმინოს იმის გამო, რომ რახანც მაღალი ხელფასია, ეს ყველაფერი ჩაკლაკოს, მაგრამ მე ასეთ ხალხთა კატეგორიას არ მივეკუთვნები. რანაირადაც გინდათ გამიგეთ. აი თქვენი თავები წარმოიდგინეთ ახლა. მე რა რომ მე აქ ფულის საშუალებლად ვარ ჩამოსული და ვარ მუშაობ მომვლელად. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე შენ დამამციო და მე შენ ციხლის ქვეშ გამთელო და რაც გინდა ის მაკატრო. არა. თავმოყარეობის საკითხია ეს. ხო და მე არც იმ კატეგორიას არ მივეკუთვნები, კი? გულწოფელად გეუბნებით, რომ მართლა კარგი ხელფასი იყო და თქვათ, რაც აქ ერთ თვეში, ორ თვეში უნდა იყო, იქ ერთ თვეში აიღებდი და იცით რომ მე ძალიან მჭირდება, იმიტომ რომ ბინა არ მაქვს და მე მარტო ვეწვალები მთელი ჩემი ცხოვრება. ეს ჩემთვის ძალიან კარგი ანაზღაურება იყო, მაგრამ მე ჩემს ღირსებას, ჩემს ადამიანობას ვერ გადავაბიჯებ იმის გამო, რომ ოღონდ მაღალი ხელფასი მქონდეს და რაღაცა. კი, ყოველთვის ვამბობ, რომ უნდა იბრძოლო შენი წარმატებისთვის და იმისთვის, რომ შენმა საქმემ წინ წაიწიოს, მაგრამ არა იმის ფასად, რომ ყველაფერი გაკადრონ ან ყველაფერი იკადრო. არა, ამის ფასად არა. არ მივეკუთვნები მე ასეთ ხალხთა კატეგორიას, რომ ფულის გამო ყველაფერი მოვითმინო. რა ქნა? ესეთი ხასიათი მაქვს, მე ვერავინ ვერ შემცვლის და აბა მოდით თითოეულმა თქვენგანმა სანამ მე გამსჯით ახლა არაკეთილის მოსურნე ადამიანები ვინც არიან, ვინც ბოროტულად არის შემს მიმართ,
განწყობილი, თუმცა არ ვიცი რატო, ვის რა დაუშავე ამის მიზეზს ალბათ. უბრალოდ არ გააჩნიათ მიზეზს და თვითონაც არ იციან რატო, მაგრამ მოდით სანამ სხვას განვშით, ხო თქვენი თავები წარმოიდგინეთ. აი, ვინც ცოტა ესეთი თავმოყარი ადამიანი ხართ, ხო? აი თქვენ ამ შემთხვევაში ასეთი შეურაცხყოფა რომ მოეყენებინათ დამსაქმებელს, თქვენ როგორ მოიქცეოდით? აი ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. Da თხოვნა იქნება რომ კომენტარებში გამიზიაროთ თქვენი ასე. ისურვებდით რომ ასეთმა და საერთოდ ასეთ ადამიანთან ურთიერთობა ქონოდათ, იმიტომ რომ ეს არის ოფისი, ეს არის დამსაქმებელი და ეხა როცა დაგასაქმებს და ხარ მისი დასაქმებული, ხარ ასე ვთქვათ იმისი, როგორ გიხარ, რომ რაღაცა პრობლემა შეიქმნას, შენ შეგიძლია დაურეკო, ჩააყენო საქმის კურსში ეს ოფისი, აგრეთვე თუ ოჯახიდან ოჯახს რაღაცა პრობლემა ექნება, შენ ოჯახი ურეკავს იმას ოფისს და ანუ ფაქტიურად ურთიერთობა მაინც გააქვს და მე ასეთი ადამიან ასეთი ოფისის ოფისთან ურთიერთობა საერთოდ არ მინდა. ასეთ შეურაცხყოფას როცა მაყენებს. თან მამაკაცი ხალხო, მამაკაცი. ასაკით დიდი კი არ არის, 40-45 წლისაა მე მგონი. 45 წლამდე მამაკაცი. უზრდელი თალხები. როგორც წეღან გითხარით, ზოგიერთებთან ეტყობა გაზდის. ია, სიცილში უტარებენ ალბათ, მაგრამ მე არა, ნურას უკაცრავად ფულის გამო ესეთ რამებს ვერ ვიკატრ. არ დავამცირებინე ფულის გამო, არ დავამცირებ არავის თავს. აი, ამიტომ არ გავედი. ამიტომ თქვი უარი უბრალოდ სამსახურთან დაკავშირებით. ნორე მივდიოდი. ღმერთმა იცის რა არის ისი. როგორ წეღან გითხარით. არავინ არ იცის იქ რა პრობლემა შეიქმნა. თან რა არ. რისი თქმა მინდა ახლა გეტყვით. ეს ადამიანები, ანუ მე პატრონებზე მაქვს საუბარი, იქ სადაც უნდა მემუშავა. ცოტა ხანი წყალი გამოგველია და კრანიდან უნდა დავლიო. თბილი წყალი მოდის ცოტას გავაცილებ. აა, საყინულეში ხმარ შენახული გოთლი. ცუდა მომწმა. ხო მითხრამ მე პატრონემ, პატრონმა რომ ნახეო შენო ფალიო ვინმე უთო შენ შეუთანხმდიო და იმას ქენი გახო ხოლმე მაგ შემთხვევაში გახო დასვენების დღესდღეო. იცით რა არის ეს საქმეც ბოდიშით ამ სიტყვაზე, მაგრამ შემომტენეს მე. როგორც ჩანს ამ პასუხისგებლობას გაურბიან. არ უნდათ ეს პასუხისგებლობა თავიანთ თავზე აიღონ. მაგრამ მე რა ვიცი ახლა. ჯერ ერთი რომ ქართველები აქ არა, საერთოდ აღარავინ აღარ დარჩა ფაქტიურად და ვინც დარჩა ყველა მუშაობს. ვის ნახავ, სად ნახო? ვინ იქნება? მე რა ვიცი ახლა, მე ჩემარყოფნის დროს ახლა რო დავტოვებ იმ ადამიანს კაცო, რა მოხდება, როგორ მოხდება, არ ვიცი, მე უნდა მომთხო, მე ვარ პასუხისგებელი, ხო მეტყვია რომ შემოიყვანე ეს ქალი და შენ ახლა პასუხისგებელი ხო ასია? რა ძალამადგია ხალხო, რა ზი ავიტკიო თავისე. თუ კი ისინი გაურბიან ამ პასუხისგებლობას, მე რა? მაგრები არიან, ხო და ერთი წუთითაც არ ნანოფრო უარი ვთქვი. ჯერ იმის გამო რომ ესე შეურაცხყოფა მომაყენა და მეორეც ის რომ მე რა ვიცი რა მოხდება იქნება. ის შენავ დასვენების დღე არაო, ეს ნუ კაი უძილობა ჯანდაბას. ვის მოიყვან, ვინ მოვა, რა მოხდება, როგორ მოხდება, არავინ არ იცის, ხო ასია? რა პრობლემა შეგექმნება იქნა? რა ძალამადგია თქვენ კაი ხალხო. კი, თანხა კარგია, ხო კომენტარებში ბევრი რჩევები მივიღებს, უმეტესობა მითხარო დარჩიანო, მანდო ძალიან კარგად ახარო, იმიტომ რომ მოგიმატეს კიდევაცო, ვერ მომითხრა რომ ნუ უმეტესობა იძახდა რომ დარჩიო მანდ, მაგრამ ერთი რამდენიმე ადამიანმა თქვა რომ ღირსო გარისკვალო, მაგალითად თო ეხლა თან მითხოთ ეს ბინა არ გაქო, ჭირდებაო თანხა, მაგრამ ეს ყველაფერი ხალხო რო დავფიქრდი ახლა, ეს აზრიც იყო გაჟღერებული კომენტარებში, რომ ჯანმრთელობის ფასად დამიჯდება ეს ყველა ფსიქიკა შემერყევა. მერე რაც იქ უნდა ვიმუშაო ორმაგი და ოთხმაგი დამიჯდება მერე მკურნალობაში, ხო ასია? ნერვოსო აიკიდებ, საერთოდ დაგანგრევს, მთლიანად დაგანგრევს და მე ჯერ ცხოვრება წინ მაქვს, ჯერ საქართველოსშიც დავბრუნდები, ჩემ შვილთან უნდა ვიყო და ესეთი გაუბედურებული და
განადგურებული რო ჩავა საქართველოში, ჩემ შვილს გაეხარდება ესეთი დედის ყურება, რომელიც არის განერეულებული და ნეროზაკიდებული, ხო? უნდა დადგე და იმკურნალო მერე. რა გამოდის მერე ის შენი მუშაობა? ხო და კარგია რა, აი ამ ყველაფერზე რომ დავფიქრდი, ძალიან კარგად ვარ. მშვენი ერთ სამსახური მაქვს, მომიმატეს, წყნარად ვარ, მშვიდად ვარ. აგერ ახლა სეზონი მოდის, კონსერვებსაც გავაკეთებ, რაღაცებს, წნილებს, აკეთებ, როგორც საკუთარ სახლში ისე ვარ. მართალია, ახლა რაც იქ შეიძლება იქ რაღაცა 5 თვეში აიღო რაღაცა კარგი თანხა, მაგრამ აქ მოგინდეს თქვათ ერთი 10 თვე მუშაობა, ხო? ვიმუშავებ, რა ქნა, ზედმეტად ვიმუშავებ, ზედმეტი თვეები ვიმუშავებ, მაგრამ ვიქნები დაწყნარებული და დამშვიდებული. თავარია რომ მე მივახციე იმას, რომ მუქთად არ მამუშავებენ და მომიმატეს თანხა და მეტი რა გამინდა, უასია. ხო და აი ესეთი ამბებია, მოკლედ. არ ვიცი. უბრალოდ რა არის, იცით, უკვე იმდენად გათავხედნენ ზოგიერთები. ყველაზე არ მაქვს საუბარი დამსაქმებლები, ისე გათავხედნენ. რახანს ატყობენ, რომ შენ იმაზე ხარ დამოკიდებული, სამსახური გჭირდება და სხვა გზა არ გაქვს, ხო? ისე უხეშად იქცევიან და ისე ზემოდან დაკურებენ, ხო? ადამიანად არ გრძნობიან და გონიათ, რომ უფლება აქვს, რომ ყველაფერი იკადრონ. და გითხრან ის, რაც არ გეკადრება. ვინ მიგდია, ვინ არის? კარგი იქნებოდა რომ დამერეკაი მე პატრონისთვის, ეხლა და მე თქვა ეს მიზეზი, უბრალოდ ცოდნოდა ვისთან აქვს საქმე, ხო ასე ცოდნოდა, მაგრამ არ მინდა რა, აუტკივარი თავი არო, ვიღაცა არანორმალურია, ხა მე რა ვიცი, ან არ გადამეკიდოს, ან რაღაცა, ეხლა ხო ხდებით, ამიტომ არაფერი აღარ შევყევი ამ საქმეს, თორე ღირსი კი არის. ასეთი შეურაცხყოფისთვის აქ თურქეთში ძალიან მკაცრი კანონებია. მსგავსი შეურაცხყოფისთვის მე ახლა რომ დამადასტურებელი, ასე ვთქვათ, აი ჩამეწერა მისი საუბარი და მეჩივლა, ხო? ძალიან მკაცრად დაიჯდებოდა. აქ ესეთი კანონებია. თან მითუმეტეს ოფისი აქ გახსნილი და შენ ასეთ რამეს კადრულობ, ასეთი სიტყვებით მიმართავ, ასეთ შეურაცხყოფას აყენებ. უბრალოდ შეურაცხყოფაზე ხალხო ცოლქმარის სასამართლო გადაწყვეტილებას იღებს, რომ ცოლქმარი გაეყარონ ქუჩაში. უხეშად რომ მოექცე ვიღაცა შეურაცხყოფა, რას ქვია, ისე რაღაცა ისეთი სიტყვა, გადახოული სიტყვა აკადრო, იმ წუთში გიჩივლებენ და კაცრად ისჯებიან, კანონით ისჯებიან და ეხა ასეთ შეურაცხყოფაზე ხო თან დამსაქმებელი ოფისი აქვს გახსნილი, ხო? საკმაოდ კარგ სასჯელს მიიღებდა. მაგრამ რა ვიცი მე ხა ჯერ ერთი რო არც მაგის მდგომარეობა არ მაქვს, იმიტომ რომ ეს საბუთები არ მაქვს. აი ძალიან ცუდია რა, ძალიან დიდი მინუსია ეს რო საბუთები არ გაქვს და ფაქტიურად ხელფეხი გაქვს შეკრული. მაგრამ არაუშავს მოვიშორი რაც თავარია და მე მაგისი არც დასაქმება მინდა, არც აი ესე ოქრო ბრილიანტი რომ აყაროს მაგან და მითხრას რომ აი ესეთი სამსახური არ მინდა, აი ესეთი ხასიათი მაქვს. არ მინდა. იმის ნაცვლად რომ ჩემთვის ბოდიში მოეხადა ამ ადამიანს, ეთქვა რომ ანა აი ავღელდი უცბად რაღაცა და ვეღარ გავაკონტროლე ჩემი თავი და ბოდიში მოეხადა, აქეთ თავი გაიმართლა, სიკეთეს მიკეთებს გაეცარეთ, მაგრამ მაგას თავის ჭია ღრღნი და იმიტომ რომ თანხა უნდა აიღოს იქიდან საკომისიო, როცა მე პატრონისგან საკომისიო უნდა აიღოს იმდენი რამდენი ხელფასი გაქვს და აი მაგით რა ვიცი, კარგად იყვნენ ერთ სიტყვით. Всё. მე აღარც სამსახურს ვეძებ, არაფერს არ ვეძებ, შენი რა თქვა დაწყლებული, დამშვიდებული ჩემნებაზე ვარ. მეტი რა გამომდა. აი ესეთი ამბები, ვაიმე როგორ ცხელა ხალხო, ვერ წარმოიდგენთ როგორ სიცხეა და ოშავაც კიდე უარესი იქნება, უფრაკაია და სვენების დღესე ლეტნად გავალ. წავედი ახლა დაგემშვიდობებით, ეს მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ბევრი თქვენგანი მელოდებოდა, გაინტერესებდათ ჩემი ამბები და აი ესეთი ამბები ხდება. მომწერეთ აბა კომენტარებში, რას ფიქრობთ თქვენ მსგავს სიტუაციაში, თქვენთვის ეს შეურაცხყოფა მოეყენათ, თქვენ როგორ მოიქცეოდეთ? დათანხმდებოდით და საერთოდ
ასეთ ადამიანთან, ასეთი ადამიანისგან სამსახური გენდომებოდათ? მე არა, მაგალითად ხო გეუბნებით, აი $5000 რო თქვა, ანუ $5000 გადაგიხდითო, მე ამ ადამიანისგან ოქროს აღარ მინდა. ოღონდ ესეთი ხასიათი მაქვს. ზოგადად საერთოდ მე მომთმენი ვარ. ბევრი რამის მომთმენა, ბევრ რამზე გაჩუმება შემიძლია, მაგრამ როცა ვატყობ ადამიანს, რომ ესე რახანც მასზე ხარ დამოკიდებული და ყველაფერს კადრულობს, ხო? არა, ეს ადამიანებთან ურთიერთობა არ შემიძლია, რა ვქნა. ესეთი ხასიათი მაქვს, მე ვეღარ შემიძლია. მოკლედ, დაგემშვიდობებით ახლა და რა ვიცი, ყოველთვის საუკეთესოს გისურვებთ, დარჩენ დღეს მშვიდობიან დღეს გისურვებთ. წავედი ახლა და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბაჰე და აბაჰო. ახლა უცხოთ რაღაცა უნდა მეთქვა და გადავიფიქრე. მომდევნო ვიდეოში გეტყვი ერთ სიტყვას. აბაჰე, ნახვამდის.